ძალიან მიხარია, იმიტომ რომ აქაურობა უკვე სახლს დაემსგავსა. ჩვენი თაბაში ვიმუყავოს ჭერიც დასრულდა. ჩვენ ავარჩიეთ მწვანე ფერი, ავარჩიეთ არა, ჩვენმა პროფესიონალების ჯგუფმა მოგვცა ამის რეკომენდაცია. ნესტგამძლე, დავტოვეთ ასევე ადგილები საფართეებისთვის, წინასწარ განათებისთვის, რომელიც იქნება რელსული და ჩაშენებული და წარმოიდგინეთ, ეს ყველაფერი მხოლოდ და მხოლოდ ერთ დღეში. გუშინ ვიყავით ობიექტზე, არაფერი არ იყო, დღეს კი ყველაფერი დაგვხვდა დასრულებული. ეს არის ჯგუფი, რომელსაც მე არაერთი ჩვენი პროექტი ვანდე და თამამად 100%-ით ყველგან და ყოველთვის გამოუცხადებ ნდობას და გავუწევ რეკომენდაციას. ნომერს აუცილებლად დაგიტოვებთ აქ. ეხლა კი გეტყვით, რომ ხშირად გაწუხებთ კითხვა, რა ჯობია? თაბაშირ მუყაო თუ ბარისოლი, ეგრეთ წოდებული ფრანგული ჭერი. მე ვფიქრობ, რომ დღეს ეს კითხვა აღარ უნდა დასვათ საერთოდ ადამიანებმა, რა თქმა უნდა, ცალსახად ჩემი სუბიექტური და ობიექტური აზრით აუცილებლად, როდესაც გინდათ მიიღოთ იდეალური შედეგი, ამ ჭერს აქვს 30 ან 40 წელი გარანტია, წარმოიდგინეთ, ზუსტად აღარ მახსოვს, კნაუფის მასალა გამოვიყენებთ. თუმცა საბოლოო ჯამში მაინც გეტყვით, რომ მასალაზე მეტად ხშირად მნიშვნელობა აქვს ხელობას, როგორ გააკეთებენ. ამიტომ აუცილებლად დაუკავშირდით ამ ჯგუფს, თუ გინდათ, რომ მიიღოთ მაღალი ხარისხი. მე კი ეხლა დაგემშვიდობებით, თქვენ კი მაინც კომენტარებში დამიწერეთ, რომელ ჭერს ანიჭებთ უპირატესობას და რატომ. დროებით.